ბათუმი გურამიშვილის 64 ნომერი საცხობი ნიტას პური, ნიტას საცხობი. არ ვიცი საიდან ყიდიან პურს. მადონა უკვე შესულია საამქროში, ჩვენ კი აი აქ შეგვიძლია დავინახოთ, რომ აი აქ არის ეს პური, ნამდვილად აწერია ნიტას საცხობი. თუ რაღაც პროდუქტებზე შეიძლება ოდნავ რაღაც თვალი დახუჭო და უარი თქვა და შეიძლება ზოგჯერ ეკონომია გავაკეთოთ და არ ვიყიდოთ, თქვათ ხორცი ბოსტნეული ჩავანაცვლოთ ან პირიქით, აი პური ეს არის ის პროდუქტი, რომელიც 100%-ით ყველა ოჯახში შედის. და მით უმეტეს ქართველ ადამიანს პური უყვარს ძალიან და საკმაოდ დიდი რაოდენობით მოიხმარს. ამიტომ პურზე ვაკეთებთ ძირითად აქცენტებს. ისეთი სუნია, რომ აი რა გითხრათ? ეს არის სურნელი, ეს სუნი არ არის. ეს არის არაჩვეულებრივი სურნელი, პურის სურნელი, რომელიც აი გვანაყრებს და მეწმუნეთ ჭამის მადასაც საკმაოდ აღვივებს. სიმართლე გითხრათ, პირველად ხედავ როგორ იზილება ცომი. სიგარეტს არა პირველად ხედავ, ძალიან ვიზიანდები, როდესაც საწარმოში სიგარეტის მოწევა მიმდინარეობს. აი ეს ძალიან ცუდია და არასწორია. ეს არის უპატივცემულობა მომხმარებლის. ღიობები უნდა იყოს ყველა აბსოლუტურად დაკეტილი, არ შეიძლება რომ ღიობები არსებობდეს, აღმოფხრილი უნდა იყოს. საწარმო ნუ აშკარად დასასუფთავებელია, თქვენ თვითონაც ხედავთ. აი ნახეთ, ყველაფერი აი ესე დაყრილი არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში. აი სიგარეტის დამწვავები და აქ ძალიან სიბინძურია, აი ესეთი მდგომარეობა არ უნდა იყოს. პურის საწარმოა. არის კონდენსატი დასაყოვნებელში, აი უყურებთ. კონდენსატი არის და წვეთა ჩვეულებრივად მიმდინარეობს. არაზე არის დამონტაჟებული ეს პურის შესაფუთი აპარატია, ეტიკეტები არის, ნახეთ, აი ეს ეტიკეტია, აი ამ პურის ეტიკეტია. სინები აუცილებლად უნდა იყოს გახეხილი, ალბათ პურის გარდა კიდე სხვა რამეებიც კეთდება, მექანიკურადაც უნდა სუფთავდებოდეს. მეორე სართულზეც რაღაცა არის და მოდით ვეძებოთ ეხლა სად არის ასასვლელი. აი ეს კარი, ნახეთ, ეს შუშა ჩამოინგრევა აუცილებლად, იმიტომ რომ სულ ნატეხებია. და აი ღმერთმა დაგვიფაროს რომ აქ იყო იდგეს ადამიანი. იმიტომ რომ პირდაპირ ამ ადამიანს დაეცემა აი ეს შუშა. ნახეთ როგორია, ჯერთი შეიძლება ვიღაცა დაიჭრას. ნახეთ როგორი ბასრია. ამის დატოვება ესე ნამდვილად არ შეიძლება. არ ვიცი, პური კი ალაგია, მაგრამ ესია, ანუ შეიძლება დაეცეს მტვერი, ნაგავი და ყუთები კი ნახეთ როგორი ყუთებია. არ ვიცი, ძალიან სავალალო მდგომარეობაა. ჩვენ ვართ ახლა ბათუმში, ეს არის გურამიშვილის 64 ნომერი. ნიტას საცხობი. ნახოთ მეორე სართულზე რა საცხობენ, რა ხდება. აი აქ ყოფილა საწარმო. აქ რას აბზადებთ? აქ არაფერი არ არის, ზოგადად სიცოცხლე. ალაგებთ არაფერი არ არის, არის ფქვილი, არის ნარჩენები, არის გაცრილი საფანელი, რომელსაც ძალიან ბევრი იყენებს და ძალიან კარგი პროდუქტია. ვინაიდან ჟელი არის აქ, სავარაუდოდ რაღაცა ტკბილეულსაც აცხობენ, კვერცხიც არის და აი ნახეთ. აჰა, ჩვენ სანამდე ქვევით რაღაცას ვაკეთებდით, ესენი ყველაფერი დამალეს, გადამალვა სადეს და ნახეთ, აი ყველაფერი როგორ ჩაჭრეს, ეტყობა ნამცხვარსაც აკეთებენ. ყველაფერი ერთად შემოუყრიათ, აი აქ დროჟი და ყველაფერი, აბსოლუტურად საფუარი ყველაფერი შემოყრილია და დაყრილია, იმიტომ რომ აი თვალის ასახვევად რაღაც ვიზუალი შეექმნათ. არ ვიცი ეს რა არის, საბოლოო პროდუქტი რა იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კონდენსატი აი აქ არ არის. აქ სუფთაა და კონდენსატი არ არის, მაგრამ იატაკის მდგომარეობა ნახეთ, იატაკი რას გავს, რა ბინძურია იატაკი. შეხედეთ რა მდგომარეობაშია ფორმები. ღუმელი ცხელია, მაგრამ არაფერი არ ცხება. ესე იგი არაფერი არ კეთდება, ღუმელი ცხელია, ცომი, გამზადებული პროდუქტი ელოდება ამოსვლას, რომ ღუმელში გადაინაცვლოს, სინები აი ესეთ მდგომარეობაშია. აი იმედია რომ ეს გასარეცხია და ამაზე მეორედ არ დადებენ პროდუქტს, თუმცა ისი არის მიმხმარი, რომ სავარაუდოდ რამოდენიმეჯერ ხმარობენ და აი ნახეთ როგორ შველის სახალხო კონტროლის შესვლა, იმიტომ რომ აი როგორ უცებ რეცხავენ და უცებ აწესრიგებენ ყველაფერს. ნახეთ, აი ეს არის სადაც არაფერი არ მზადდება და დალაგების პროცესში არიან. აი ესეთი მოკლე ტყუილს აქვს ძალიან მოკლე ფეხი და ძალიან მარტივი ამოსაცნობია თუ რა ხდება საწარმოში, მით უმეტეს, როდესაც აი ყველაფრის მზადება მიმდინარეობს. ეს იცით რა არის? შეხედეთ? აი ეს არის ჭიები.
აი ეს არის ჭიები, ნახეთ. ეს არის ჭიები, ამას ეს არის კატო, რომლითაც პურს აცხობენ და ალბათ ამას გამოცრიან. არ ვიცი, ან რას უზამენ, ვერ გეტყვით. ნახეთ რა ვიპოვე. აი ეს საწარმო, რომელიც არ მუშაობს. აი დამწვარი პეჩენიები და სინების მდგომარეობაც ნახეთ. მაგრამ აი ამან ყველა მოლოდინს გადააჭარბა. ამას შეხედეთ. აი ესო ჭიები. ხოჭოები. ნაწილობრივ დაობებული, ნაწილობრივ დაბინძურებული, ნაწილობრივ ალბათ გამოცრილი და შემდეგ აი ამას ყველაფერს დაფქვავენ, შემდეგ აი ესეთ საცერში გაატარებენ და შემდეგ აი ესეთ ჩაყრიან ალბათ პატარა კონტეინერში დააფასოვებენ და დახლზე დადებენ და გაყიდიან. ეს არის საფანელი, რომელსაც მე ძალიან დიდი რაოდენობით ხმარობ სიმართლე რო გითხრათ. აი ეს არის რა რაოდენობით ამზადებენ. მე ხა ეს როული ნაკლებად მაინტერესებს და მაგის იმას არ დავიწყებ. მე უფრო მაინტერესებს იმას, რომ აი შეხედეთ, აი ამ ხოჭოებიან პროდუქტს ამისგან რას ამზადებენ და შემდეგ სად ახდენენ ამის რეალიზაციას.